მოგესალმებით, მეგობრებო, სელენას პოზიტიური ენერგიის დამუშავებაზე გვაქვს ვიდეოების ციკლი. ახლა მოვედი მორიელამდე და კიდე რაღაცები რო გამომჩაინებსაც ჩავამატებ სხვადასხვა ნიშნებზე. და ვიცით რომ ხა წინაზე ორი ვიდეო დიდი ვრცელი ვიდეო ჩაგეწერეთ რა არის სელენას ენერგია, მან ერთი რამდენიმე ვიდეო მაქვს სელენაზე ჩაწერილი, რა არის სელენა მფარველი ანგელოზი ასტროლოგიაში, ეს არის ზოდიაკო, ეს არის კვანტები, ეს არის ფიქტიური წერტილი, რომელიც აჩვენებს ადამიანის სულის ბირთვს, ღვთიურ სამყაროს ენერგიის გამტარს სელენა და შავთვარე ეს არის პირიქით ჩვენი ეგო, ჩვენი მიწიერი მე ჩვენი ტკივილები შინაგანი, ხო? მოდით ესე რომ ვთქვა, ძალიან არქეტიპულ დონეზე სელენა არის ედემის ბაღი, ლილიტი არის სევდა ამ ედემის ბაღის დაკარგვის. აი ძალიან მაღალი საფეხურით რო აღვქვათ. მე ნენელა რო ჩამოვედით მიწიერ სამყაროში, ну ზოგჯერ გვაქვს რომ სელენას პერიოდულად კარგავთ სელენას ენერგიას, გადავდივართ სრულად ლილიტში და ლილიტი არის ეს ჩვენი ტრავმები, ჩვენი ტკივილი და არასწორი ხედვა სამყაროზე, ესე შეგვიძლია ვთქვათ. იმიტომ რომ ლილიტის ზონაში ჩვენ ტკივილი გვაქვს, რატო არ მივიღეთ ის რაც გვინდოდა, ან რა დავკარგეთ ყველაზე ესეთი ტკინვეული რაც იყო ჩვენთვის და სელენა არის შეურყვნელი ენერგია, სად ვიღვიძებთ, სად ხდებით ყველაზე ძლიერები. აქ არის ხოლმე პერიოდულად, როდესაც შეიძლება არასწორად დავინახოთ ეს სელენა ლილიტი და აი ეხლა მქონდა ზუსტად კონსულტაცია ამ თემაზე, სელენა ტყუპები, ლილიტი მორიელის ენერგეტიკა, ეს დოსტოევსკის კომბინაცია არის, სხვა შედეგებსაც აქვს მსგავსი კომბინაცია და კარგად ვიცნობ აი ამ ღერს, როგორ მუშაობს და აი ესე მქონდა გოგოს, რომელიც არის ძალიან კომუნიკაბელური, ძალიან ინტელექტუალური, გახსნილი სულ ინფორმაციებს ეძებს, ურთიერთობაში ძალიან მსუბუქი არის და ძალიან მარტივად შედის ურთიერთობაში. ეს სელენას არქეტიპი არის. და აი რო აგიხსნათ ლილიტი როგორ მუშაობს აქ შავთვარე მორიელში, ხო? აი როგორ იყო იცი რომ შედის ძალიან მარტივად ენერგიებში და მე გრძნობს უკვე რომ საზღვრები ირღვევა მისი. და მეუბნებოდა რა, აი რა გავაკეთე, როგორ დავიცვა, ხო? თავი რატო აი ბრაზდები ვიღაცები თქვა ძალიან რომ აი შემოიჭრებიან ჩემს საზღვრებში, ისე რომ ვერც ხვდებიან და გქონდა გარჩევა როგორ იცით, ახლა ეს კომბინაცია როგორ არის ლილიტი მორიელი, ეს არის სკანირება, ხო? ენერგეტიკული სკანირება. ან არის, როდესაც მე აგრესიული ვარ გარემოს მიმართ, იმიტომ რომ იქ მაგ მთელი ტრავმები არის მე. ანუ მაგალითად დესტრუქციული ადამიანი, ხო? ლილიტი მორიელი სალავიოვი რო არის ლილიტი მორიელი, ვერავის რო ვერ იტანს გარშემო ყველა ძოს. ხო, მაგრამ სინამდვილეში ამის შიგნით ეს არის რა იცით, რომ ადამიანების ენერგეტიკას გრძნობენ ძალიან კარგად. ეხლა ტყუპები არის ინტელექტი. ანუ გარემო სამყაროს აღიქვამს საინფორმაციო ველში, მსუბუქად, ანალიტიკურად. მორიელი არის შეგრძნებები და ენერგეტიკა. ვთქვათ, იგივე რომ ავიღოთ, რომ იყოს სელენა ტყუპი და ლილიტი კირჩხიბი სიტყვაზე, ხო? აი აქ ყოველთვის რა შემოდის, რომ გასაქტიურებელი არის ლილიტი ემოციურ სტრუქტურაში, ენერგეტიკულ სკანირებაში. და გქონდა დიალოგი, რომ აი რო შედიხარ მსუბუქად ადამიანებთან, შედი შენიანებთან, სადაც ეს თავდაცვა არ დაგჭირდება მე, ანუ ხმლის ამოღება არ დაგჭირდება. და შედი გარემოში, სადაც აი ეს საზღვრები ბუნებრივად არის დაცული, მაგალითად, მაღალ ინტელექტუალურ საზოგადოებასთან, ხო? ინტელექტუალური ეს რა, ახლა ჭკვიანებს და იმებს კი არ გულისხმობ. აი აზროვნება რომ მაღალ დონეზე აქვს, კულტურაც შესაბამისად მაღალ დონეზე აქვს, ხო? და ეს არის ადამიანი, რომელიც მისი გონებრივი, მენტალური მხარე მაღალი ემოციური ინტელექტი, სადაც შეიძლება ვთქვათ, ხო? აი ემოციური ინტელექტი აქ შემოვიყვანდით ტყუპის და მორიელის ღერს ერთად. ეხლა ზოგადად გიხსნით, რომ ჩაწვდეთ, ხა კიდევ აი ჩემ წინა ვიდეოებს უსმინა ამ გოგომ და აი მაგიტომ მე კიდე მსჯელობა გქონდა კონსულტაციაზე ამ თემაზე და მივხვდი რომ საჭიროებს კიდევ უფრო დეტალიზებას. ახლა იმიტომ რომ ჩვენ ახლა კონსულტაციაზე ამას ცოტა ამოწურავათაც გავდივართ ხოლმე ხშირად. ან არის რომ სუძიების პროცესი არის, აი кейსებს განვიხილავთ, ხო, კონკრეტულს და საჩანს აქ სელენა ლილიტის ღერძი. და როგორ წესი ახლა გეუბნებით რომ მოდიან ჩემთან ხოლმე, აი პირველივე სიტყვებით იწყებენ სელენა ლილიტის ღერძზე. ანუ ეს გვაწუხებს. იქ მარსი პლუტონის კვადრატი
იმდენად არ გვაწუხებს როგორც წესი ხოლმე. გვაწუხებს ელენა ლიწის ღერცში რო ვართ გაჭედილები. ვერ ვხედავთ აქ რაღაც საზღვრებს, ხო, როგორ დავიცვათ, როგორ გავამთლიანოთ ეს ორი ენერგია. და აი მიხვდა ეს გოგოც, როცა უთხარი, დასკანერე, ენერგეტიკას შეხედე. ეს შენი ლილიტი გეხმარება, მეთქი, რომ აი საზღვრები იპოვო, ხო? სად არის ის ენერგეტიკა, რომელიც უცხოა? და იქ უკვე ჩემი სელენა აღარ უნდა ჩავრთოთ. ახლა მეც შავმთვარი მყავს მორიელში, სელენა მყავს ვერტში. ძალიან გულწრფელად გახსნილად შევდივარ და იქ ხდება აბსოლუტურად სხვა ენერგია და ვისწავლე მე ხო ამის რაღაცნაირად დაბალანსება, რომ არ არის საჭირო შევარდე, სადღაც შევარდნას რას გულისხმობ? ენერგეტიკულად გახსნილობას გულისხმობ, ხო? აქ არ არის საჭირო ყველასთან სიტყვაზე, ხო? და საზღვრები ვისწავლოთ სკანირებით, ენერგეტიკული სკანირებით. აი ეს არის აქ მნიშვნელოვანი. მეორე მომენტი არის უკვე რომ აი უფრო მაღალ დონეზე რო ავდივართ ამ მორიელის ენერგეტიკაში, იცით რას ვაკეთებთ? აი ვისაც ელენა ყავს მაგალითად პირიქით მორიელის ზონაში. ამ ენერგეტიკულ ველს, ეხლა სხვების ენერგეტიკაში არ არიან თავდაცვაზე სულ ორიენტირებულები, ხო? აი ლიტი მორიელი სულ მუდმივად თავდაცვაშია და ეს მისი აგრესია ზოგჯერ თავდაცვა არის, ხო? აი ის აგრესიული ადამიანი ლიტი მორიელი სინამდვილეში იცავს სხვების ნეგატივისგან თავს, ოღონდ იგივე პირველ დონით იცავს, ხო? აი იმათივე მეთოდებით, ანუ დაბალ ვიბრაციულად ეს პირველი დონე შავმთვარე მორიელის, რომელიც აგრესიულად უნდა გავწყვიტო ყველა რა მე საფრთხე არ შემიქნა ლიტი ვერცაც ეს კომბინაცია აქვს ანუ მისი აგრესიულობა შიშისგან მოდის სინამდვილეში თავდაცვა არის ეს მისი ხოლმე როგორც წესი აი ძალიან ღრმად რო ჩავიდეთ ხო და სელენა მორიელი არ ხარჯავს თავდაცვაზე ენერგიას ის ხარჯავს გააძლიეროს საკუთარი თავი და არა დავიცვა მარტო თავის თავი. ანუ მე თუ მთლიანად თავდაცვაზე ვარ ენერგეტიკულად მიმართული, მე რა აქვს ხოლმე ენერგეტიკული გამოფიტვა, დაღლილობა მუდმივად. დაღლილობა რა არის, როდესაც მე სულ ვარ შეკუმშული და თავს ვიცავ. და მორიელი ამ შემთხვევაში ენერგეტიკულად იცავს თავს, საზღვრები აქვს სულ და რატო? იმიტომ რომ ვიცი რომ მე რაღაცას უშვებ ისეც, რომელიც ამ საზღვრებს მარღვევინებს. ახლა ბევრს გამოადგება, ვისაც ეს კომბინაცია აქვს. და მეც მქონდა ეგ რომ მივხვდი რომ დეფოლტად თავდაცვა იქ სადაც საერთოდ ამჭირდება და მე არ ვიცავ თავს სადაც საჭიროა. აი ეს დისბალანსი არის. სელენა მორიელებს ახლა ბოლო გავჩერდი სელენა მორიელზე და ერთი იყო რა სელენა გვიცავს მეგობრებო ყოველთვის თუ ჩვენ სუფთად ვემსახურებით. ანუ ეს არ არის ენერგია რომ მე ველოდო რომ ის დამიცავს. მე უნდა ვაწარმოო ეს ენერგია. მაგიტომ თქვი ვერძის შემთხვევაში ის უნდა იყოს აქტიური ფიზიკურად, მენტალურად აქტიური, მაგალითად ახალ აღმოჩენები, გადავარჩინოთ ვიღაცეები, დავეხმაროთ სუსტებს მაგალითად, ხო? აქ იღვიძებს ეს სელენა. სახლი მიანიშნებს რა ფორმით არის ეს გასაკეთებელი. თუ არის მეოთხე სახლში სელენა ვერძი ამის ადამიანი აქტიური უნდა იყოს საკუთარ ოჯახურ ატმოსფეროში, ან დაეხმაროს ფსიქოლოგიურად სხვებს, ხო? ხა მე მეცხრე სახლში მყავს ელენა და ეს არის დავეხმარო მიმართულების ჩვენებაში ადამიანს. სად არის? აი სამყაროს კანონები არის მეცხრე სახლი, ხა გავიცუდო სანზეც რომ მივალთ, ხო? და გავაფართოვოთ ცნობიერება. რაღაც სამყაროს კანონებთან, ფილოსოფიასთან, ხო? ეზოთერიკა, ფილოსოფია, რელიგიები, სულიერი სწავლებები მეცხრე სახლი არის. ანუ მე ხა სპორტსმენი უნდა გავხდე, მეცხრე სახლი უკვე სხვა ვიბრაცია არის. ამიტომ სახლს აუცილებლად ვითვალისწინებთ, სახლი მიგვანიშნეს პირდაპირ სელენა რომელ სფეროში, რომელ ენერგეტიკაში გვაქვს გამოსავლენი. და მორიელი რა არის? ის თუ ეხმარება სხვებს კრიზისების გამკლავებაში, მისი კრიზისების დროს სამყარო მას ეხმარება უკვე. ეს არის გაცვლა ენერგიის. სელენა ვერძი თუ ვიღაცას აანთებს, მისი გონებაც ნათდება პერიოდულად, ხო? ანუ სამყარო ეხმარება, რომ მისი გონება ყოველთვის საღი იყოს, ყოველთვის განათებული იყოს. ელენა კურო თუ ეხმარება, აი ამ სითბოთი, სიმყუდროვით, სხვებს მასაც აქვს მე ამ სიმყუდროვის და სისავსის განცდა. ტყუპები თუ ეხმარება სხვებს, მაგალითად, ინფორმაციის მიწოდებაში, განათლებაში, განვითარებაში, ის სწავლობს ბევრს და მე სხვებსაც უზიარებს ამ ინფორმაციას, მისი გონება ყოველთვის სუფთა არის და ყოველთვის გახსნილია და მასთან მოდიან საჭირო კონტაქტები ყოველთვის, ხო? აი მაგალითად ნიკოლა თესლა იყო ელენა ტყუპი და აკავშირა მთელი სამყარო ერთმანეთთან. კავშირგაბმულობა მან
მან ჩაუყარა საფუძველი, ხო და განათა ყველა, ხო, ფაქტიურად. აი ეს არის სელენას უმაღლესი ვიბრაციები და სელენა მორიელისთვის ყველაზე ნეგატივი რა შეიძლება იყოს, მე ვიჯდე და ფული მომდის კრიზისებში, ის ხალხი მომდის, რომელიც მე დამეხმარება, ფული მექნება მარჩენენ სიტყვაზე, ან სადღაც აი შემის შინაგანი ძალა ხოლმე ჩემსახიეროდ მუშაობს და მაყალიდანე რა არის მე კრიზისებში ვეხმარები ადამიანებს ის თუ დავინახე ადამიანი რომ ჩავარდა სადღაც ნეგატივში აი მაგალითად სელენა მორიელი ყველაზე ძლიერი არის აი ნარკომანიასთან ბრძოლაში დავდომილთან აი თქვათ ადამიანი ფიზიკურად არის დავდომილი და რეაბილიტაციაში დაეხმაროს მაგალითად კრიზისულ პერიოდში დაეხმაროს ყველაზე მთავარი რა არის ისინი არიან ხოლმე სიკვდილის ენერგეტიკა არის მორიელი და ხშირად მუშაობენ ემერჯენსიში ან ადამიანებთან ვინც ღრმა კრიზისებს გადიან და ამათში უნდა დაეხმარონ ადამიანებს გარდამავალ პერიოდში ზოგი არის საერთოდ მუშაობენ მოხუცებთან რომელიც უნდა გარდაიცვალონ ხო და გარდამავალ პერიოდში ხა ჩემი ძმა სელენა მორიელი არის და ძაღლი და ცხოველი თუ მიკვდებოდა ხომ ის უმას ურეკავდი პირველი და მეხმარებოდა და მეც მეხმარებოდა ემოციურად აი ეს გარდამავალი პერიოდი თუნდაც თუ მაგის ისიც იყო ხოლმე სულ მონაწილე თუნდაც ნათესავების თემაში ჩართული გარდაცვალება თუ იყო ხოლმე თითქოს იქ ჩდებოდა სულ და ეხმარებოდა გადასვლაში სხვა სამყაროში რომ გადავიდეს ადამიანი ხო ეგეთ რაღაცეებში სელენა მორიელები ძალიან ძლიერები არიან ხო სელენა მორიელის ლომი ეს არის სინათლე გაავრცელოს ყველგან ხო პასუხისგებლობის გრძნობა ეს შინაგანი შემოქმედებითი უნარები მაგალითად აამუშაოს ხალხი ხო სიტყვაზე რაღაცა ფირმა გააკეთოს და აამუშაოს ხალხი და ეხლა ცოტა არეულად ყვები მაგრამ მინდა რომ ყველასთვის იყოს ეს უფრო კიდევ გასაგები მე არ მინანებად რომ 1100 ვიდეო მქონია ჩაწერილი ეხლა ვნახე 900 რო ვიძახი გადავმიჭარბებია კაი ხანია უკვე ამ 900 ვიდეოზე და წარმოიდგინეთ ეხლა 1100 ვიდეოს ჩაწერა და თითო მინიმუმ 40 წუთიანი მაქვს ხოლმე ხო ხშირად რა და 2 საათი 2 საათნახევრიანებიც მაგრამ ხელად დრო და ენერგია მაქვს ჩადებული ამ ვიდეოებში და ძალიან მადლიერი ვიქნები თუ დაალაიქებთ ხოლმე გააზიარებთ და იმისთვის რომ კიდე სხვები დავიმატოთ თორე ჩემთვის დიდად არ არის ხა ეს არის რაღაც პიროვნული რაღაც დაფასებისთვის ამჭირდება მაგისთვის არ მუშაობ. უბრალოდ ხები რომ შემოგვიერთდნენ უფრო გავრცელდეს ეს ვიდეოები სხვებთან ამოუგდოს სხვებს ეს ვიდეოები ისევ სხვებისთვის გეუბნებით ვისრუნოთ სხვა ადამიანებზე. ხო ეს არის მნიშვნელოვანი. და ვისაც უფრო სიღრმისეული ასტროლოგია გაინტერესებს ჯგუფური თერაპიებით, ახლა 2 აგვისტოს მეწყება სასწავლო კურსი ორთვიანი, სადაც 6-6 საათი კვირაში ერთხელ გავდივართ ინტენსიურ კურსს ძალიან. იცით რა როგორი ისა მაქვს მე, ანუ აი ძალიან წვრილმანებში, გრადუსებში, წლობით ამის სწავლა არა, მთავარი რა არის ასტროლოგიაში, იმას ვასწავლი. ყველაფერს გავდივართ, მაგრამ მთავარი რა არის და იქვე პრაქტიკაში გავიაროთ ეს ყველაფერი. პირადი რუკების გამოყენებით, ოღონდ თერაპიებით. თერაპიული პრაქტიკით. ჩვენ თუ აი ხა მე რაზეც გელაპარაკებით, ეს არ ვიცხოვრეთ, აი ხა როგორც ამ გოგოსთან მქონდა კონსულტაციაზე, რომ ვაცხოვრე ფაქტიურად. ვიცხოვრეთ ფაქტიურად, ხო აი кейსები, მთელი თავისი შინაგანი, აბა რას გრძნობ ამას რო აკეთებ, აბა რა ხდება, აბა სხეულს ჩაუხმავდეთ, ხო? და ვიყენებ იმ სიტყვებს, რომელიც რუკაში ჩანს. და შესაბამისად ის ძალიან კარგად გვაჩვენებს უკვე თვითონ ხვდებიან. ანუ სხეულებრივად გაცნობიერება ხდება რუკის და არა უბრალოდ რომ ჩაიყრიან ინფორმაციას. და ვიცი ასტროლოგია, მაგრამ რო ეკითხები, რა შეცვალე შენ ცხოვრებაში? შენ თავში სად გრძნობ ამ რუკას? აბსოლუტურად პასუხი არ არის. ანუ ეს არის კოგნიტურად დატვირთვა საკუთარი ტვინის ინფორმაციული ველის, მაგრამ სხეულში ჩამოტანა არ ხდება ამ ინფორმაციის. თავშია გაჭედილი ენერგოცენტრებში, რო ვთქვათ, ეზოთერულად რო გვაქვს ენერგეტიკული ცენტრები, აქ რჩება ინფორმაცია და სხეულში არ გადანაწილდება. ეს მინდა გაგაცნოთ კიდევ ერთხელ, მე მგონი გაგაცანით არ მახსოვს, ბუზღუ, ჩემი მესამე კატა, რომელიც მეზობელმა დამირეკა, შენ მანქანის ქვეშ ფეხებს მიათხრებს კატაო და
არ ვიცით რა ხდებაო, ეგრევე ჩავედი კონტეინერით, ვიხდი უკვე რომ რაღაცა საცოდაობასთან მქონდა საქმე, ეს ლირიული გადახვევა. ორივე მენჯი მქონდა მოტეხილი. მთელი შინაგანი ორგანოები დარტყმისგან დაზიანებული, ან მანქანა მქონდა დარტყმული, აქსუშავი მქონდა ბუჯუჯები ამძი მყეტელე გუგუს. სახე მოჭრილი მქონდა ძაღლებისგან. აი აკანები ეკიდა, ზეհუნიტი გიდაჭი. ეხა დარბის დახტის, კარგად არის ორი კვირა კლინიკაში გავატარეთ, ვიცხოვრეთ კლინიკაში, ეხა ვინც არ იცის, ადრე მე მგონი მოუყევი ეს. ესეთი მწვანე თვალება ლამაისი გოგოალი და დარჩა დედიკოს. მესამე ფიშო. რა თქმა უნდა, ის ჩემები არ ელაპარაკებიან და ესე იზოლაციაში გაყოფილები მყვანან, ეს ჩემი ორი კატა არიღებს და რაც ამის მერე ეს ასაცილო ის ქონდა, რომ ბეჭი გაცდა, ანუ რაღაცა ბაქტერიები ქონდა ის რო იყო, ქუჩის ვისო რო იყო და საერთოდ ტიტალი დადიოდა. ესეთი სასაცილო იყო. ვატარე უამრავ კლინიკაში ბათუმში ვიყავით მაშინ და ვერაფერი ვერ გაიგო, ნერვოზი აქ მეუბნებოდნენ და მე ჩამოვიყვანე მაგის გამო თბილისში, მივიყვანე კლინიკაში და აღმოჩნდა რომ ბაქტერია ქონდა რაღაცა ინფექცია, მოკლედ დაუწყეთ კიდე ცალკე ამას კურნალობა, ცალკე ნებსები, ანტიბიოტიკები და ეხლა მოვიდა ბეჭვი და დაემსგავსა ფიშოს. ხო და ეხლა შემომეჭრა აქ და ძალიან მინდოდა თქვენთვის გამეცნო, იცით, ხოვილები გიყვართ? აი ესეთი სასაცილო გოგოალი სიკვდილს გამოგლიჯათ ხელიდან, იმიტომ რომ ძალიან ძიმეთ იყო, არ გვეგონა თუ გადარჩებოდა, იმიტომ რომ ზამთარში ვიპოვეთ ჰოლში და გადაციებული იყო, ტემპერატურა თითქოს არ ქონდა უკვე და მოკლედ გამოძვლა პატარა. და ეხლა დედიკოსთან არის. მოკლედ თავი მოიმკვდარულნა რომ შეგვტენოდა ეს ლირიული გადახვევა. და აი ეს თემა რომ შიგნით უნდა ვიწყოროთ ეს ყველაფერი, ხო? ნუ ეს არის, ნუ მე მაგალითად მაგას მივხვდი, თავიდან რომ კლასიკურ ასტროლოგიაში ვიყავი, პირველი 5 წელი დაახლოებით და მე მივხვდი რომ ვერ ვცვლი ბევრ ამას. ანუ ერთ ადგილას ინფორმაციულად ბევრი რამ მაქვს კოგნიტურად, მაგრამ შიგნით რა უნდა შევცვალო არ ვიცი, არც მაქვს კონტაქტი ამ ცვლილებასთან, ხო? და აი მაქედან დავიწყე მე ფსიქოლოგიური კვლევები, მაქედან დავიწყე ფსიქოლოგიის შესწავლაც, ჰიპნოთერაპიებიც და მივხვდი რომ ეს თუ არ გაერთიანდი ყველაფერი ერთმანეთთან, არაფერი არ გამოდის, ანუ ერთ ადგილს ვკებდი უბრალოდ. ამიტომ ამ ჩემს სკოლაში მაქვს აბსოლუტურად განსხვავებული მეთოდი და უფრო ფსიქოთერაპიულად გავდივართ სწავლას, აი ეს მინდა გითხრა და ვისაც გაქვთ ინტერესი, შეგიძლიათ დაგვესწროთ, შემოგვიერთდეთ. ორთვიანი კურსი არის, მაქვს ივენთი YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-ზე, ყველგან ვართ და შეგიძლიათ გაეცნოთ ყველაფერი ჩამოწერილი, რას გავდივართ, როგორ გავდივართ, რამდენ ხანში გავდივართ და მოკლედ ფასიც და ყველაფერს. ეხლა რაც შეეხება კიდევ სელენას ენერგიას რო ჩავყმავთ, ეხლა ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი არის ამ ვიდეოებს იმისთვის წერ, თუნდაც ვინც ჩემთან მოდის ეხლა იმათთვისაც მნიშვნელოვანი არის ეს კიდე დამატებით ინფორმაციები, მაგრამ ასევე იმათთვის არის მნიშვნელოვანი, ვინც ვერ ახერხებს სხვა მიზეზის გამო მოსვლა სიტყვაზე და თვითგანვითარებაზე მუშაობენ, ხო? და აი ეს кейსი თუნდაც ელენა მორიელი და სხვა კომბინაციები სიტყვაზე, ან სელენა ტყუპი და აი როგორ მუშაობს ელენა ლილიტი. ანუ მარტო სელენაზე ვერ გავდივართ აუცილებლად ლილიტზეც, რომ გავიგოთ კომბინაციურად სად არის ეს. აი სელენა ტყუპზე რო თქვით, ეს ძალიან სუბუქი ენერგია და მორიელი არ არის სუბუქი, ეს არის ენერგეტიკული სიღრმე პირდაპირ და მე თავდაცვის ყუდეებს აშენებს. თავდაცვის ყუდე არ არის საჭირო, უბრალოდ სკანირება არის საჭირო. ჩავრთოთ, მე ხა სანამ ამ ტყუპს გავხსნი, წინ ვინ მიდგას. ხო და ეხლა ჩემი კუთხე რო გითხრათ სელენა ბერძილი ლიტი მორიელი აი როგორც კი შევდივარ ხალხში რომელებიც არიან როგორიცით აი წინა ვიდეოში დავწერე ფარისევლები ვითორი ძალიან უყვართ ერთმანეთს რა და ეგრევე იმას გამოხატა მთელი თავის ნეგატივი ხო სიტყვაზე აი მან ყველაზე ვარ აი საერთოდ ვერ ხვდები ხოლმე ჩემ ფუნქციას რატო ვარ იმიტომ რომ ვერავის ვერ ანთებ აქ ვერავის ანუ პირიქით აღიზიანებთ ხოლმე ის რაღაც პოზიტივი ის სინათლე ანუ ცოტა სხვა რაღაცებიც მოდის ხო ზოგი ამ კომბინაციით საერთოდ იკეტება და კონტაქტში აღარც არის ენერგეტიკულად გარემოსთან და მე დავაკვირდი რომ რა ხდება მან ჩემში თუნდაც ხო ის ელენა ლიტი გათიშულები არიან მე ერთმანეთთან და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო
ვიხსნები ენერგეტიკულად იქ, სადაც ვერძული ენერგეტიკა არის. დანარჩენ ყველას ვიშორებთ. ანუ ვერძული ენერგეტიკა ეს არის აი პოზიტიური ადამიანები, რა, სადაც აი ეს ბნელს არ აქვს შეღწეული და რა არის ეს ბნელი? ყველას გვაქვს ეს ბნელი, მაგრამ სხვებს თუ ვახვევთ ამას თავზე, ეს უკვე ის მომენტია, რომ გადავყარო სხვებზე ეს ნეგატივი, ხო? და თუ ჩემთვის მაქვს ეს ნეგატივი და აი ცდილობ რაღაცნაირად აი ვიპოვო ის ხალხი, ვინც დამეხმარება ამ ნეგატივთან, ხო? ინფორმაციულად, ინტელექტუალურად ახლა საღიგონებით, ხო? ეს არის უკვე ის საზოგადოება, რაც მე მჭირდება სიტყვაზე. აი ხა ეს ჩემი кейსი რო გითხრათ პირდაპირ. ამიტომ აი ეს ხა ყველასთან ერთი მოდელი არ მუშაობს, მაგრამ აი ეს სისტემა სელენა ლილიტის ყოველთვის მსგავსი არის მაინც. აი ყველა ამ სელენა ლილიტის ღერძზე, ტყუპი მორიელის ღერძზე ყველას ეს პრობლემა აქვს. ხა ბევრი მყოლია გარშემო. და ზედმეტად სიმსუბუქე იქ სადაც არის გარეთ ნეგატიური ენერგეტიკა, აი ეგეც პრობლემა არის, ხო, სადღაც. აი ეს არის ზუსტად ამ სელენა ლიტის ღერძი. ეხლა როცა აი ეს გარდამავალ პერიოდზე რო გითხარით, ეხლა როცა არის მაგალითად იქ სელენა მორიელი და ისინი არიან თქოს კრიზისებში ეხმარებიან ადამიანებს, ხო? ეს უკვე ნიშნავს, რომ ისიც დაცული იქნება კრიზისებში. მას აღარ დაემართება რაღაც ისეთი უბედური შემთხვევები, ხო? იცავს სიკვდილისგან სამყარო. ამიტომ აუცილებელი არის სელენა მორიელმა ეგ გამომრჩა მაშინ, რომ ეთქვა, რომ და დაეხმაროს ადამიანებს კრიზისულ სიტუაციებში. იქნება ეს ეგზისტენციალური კრიზისი, ფსიქოლოგიური კრიზისი, იქნება ეს ფიზიკური კრიზისი, ხო, ვიღაცას სჭირდება დახმარება, ვიღაცას სჭირდება აი ემოციურად არის დავდომილი და უნდა აყენონ, მაგრამ მეორე მომენტი არის, რომ მე თვითონ უნდა ავდგეჯერ, ხო, რომ სხვებს დავეხმარო ამ ადგომაში, ხო? მე თვითონ უნდა ვისწავლო, გავიმარჯვო ჩემს პირად კრიზისებთან. და ესეც არის რაღაცა ეტაპი ხოლმე გასავლელი. ესეც არის პრობლემა, ხო? და მე მათ ლილითს უყურებთ, სად არის ეს ლილითი, ხო? რომ აი რა აძლევს საშუალებას ადამიანს რომ ეს კრიზისები გადალახოს სწორად, მაგალითად. შეიძლება ლილითში ჩაიძიროს ადამიანი, ხო, მთლიანად და ჩაიძიროს დრამაში სადღაც. და სელენა დაკარგოს აქ შესაბამისად. ატრიალოს თავისთავი ერთ-ერთი ნეგატივში, ხო? ესეც პრობლემა არის. ახლა როცა ვლაპარაკობთ ჩვენ სელენა მშვილდოსანზე, სელენა მშვილდოსანი ფსიქოლოგიურად მეცხრე სახლსაც გულისხმობ, აქ ახლა მორიელს როცა გულისხმობ, მერვე სახლის სელენაც იგულისხმება, ხათაშერით. სელენა მერვე სახლი ასევე კრიზისებში უნდა დაეხმაროს ადამიანებს და ეს არის სხვადასხვა ფინანსური კუთხითაც და ენერგეტიკულადაც შეიძლება დაეხმაროს სხვებს. ჯავშანი არის ეს იგივე, ხო? და აი ეს ჯავშანი ის რომ მე ჩემთან უბედური შემთხვევები არ მოდის, კრიზისები არ მოდის, ან თუ მოდის მე სხვებს ვეხმარები ამ ყველაფერში რომ დავეხმარო მათ გადატვირთვაში, ხო? მე მყავს ახლობლები, რომ სელენა მერვე სახლები, რომელსაც ეძახი კრიზის მენეჯერი ხარ მეთქი. ყველას ეხმარებიან, ოღონდ მარტო მაშინ როცა კრიზისი აქვთ. და აი მეცხრე სახლით და მშვილდოსანი ეს არის შინაგანი გურუ. მეცხრე სახლით და მშვილდოსანის მეგობრებო ეს არის აი სამყაროს კანონები. სულიერ კანონებს გულისხმობ აქ უკვე. სულიერი კანონები რა არის? ეს არის როცა შინაგანად მე მჯერა, რომ აი ღერძი არის სელენა ყოველთვის, რას ვეყრდნობ სულში, ხო? და მშვილდოსანი ეს არის აი სადღაც ფილოსოფიურად ცხოვრების გზას რო აჩვენებ ადამიანებს, გურუს ენერგეტიკა არის. მე რო რაღაცა ცოდნა მაქვს, იქნება ეს სწორი ფილოსოფიური ხედვა მაქვს, ან ხედავ რა არის სწორი გამოსავალი ცხოვრებაში. რასაც უნდა წავიდეს ადამიანი, აი უბრალოდ შეიძლება ხედავდეთ ამას, ხო? რა არის დიდ სურათში მეცხრე სახლის მშვილდოსანი დიდ სურათს ზევიდან რომ დავხედოთ ყველაფერს, რა არის აქ ის ჭეშმარიტება ფართო სურათში, სადგას ადამიანი დროსა და სივრცეში, ხო? აი ამას ხედავენ სელენა მშვილდოსანები ძალიან კარგად, ფართო სურათში ხედავენ და ეს უნდა გაავრცელონ. აი ეს იდეოლოგიური რაღაც სწორი პოზიციები სამყაროსთან, აი ხა სელენა მშვილდოსანი ძალიან იშვიათად რომ არ ღვევდეს სამყაროს კანონებს. სამყაროს კანონები რა არის? მაგალითად, როცა შინაგანად ვიცი, რომ არ უნდა ვასწავლო ვიღაცების ჭკუა, მაგალითად, ხო? არ უნდა იმას აი რაც ლილითში რო გადადის ხოლმე ლილით მშვილდოსანში, მაგალითად, ხო? აი არ გადის ის ხვის იდეოლოგიურ გზას, თავის იდეოლოგიას ქმნის. არ არის
ეს გამტარი რაღაცა სხვისი გზების, სხვისი რელიგიების, ხო, ეს არის ადამიანი, რომელიც ყველაფერს აერთიანებს, ყველაფერს ხედავს ზედასურათით და ეს ხედვა უნდა გაავრცელოს გარშემო. პრაქტიკული კუთხით რო გითხრათ, ეს ადამიანი უნდა იყოს ან მოგზაური, ფიზიკურად მოგზაურობდეს, ან სულ განათლებას იღებდეს. მაღალი გამოვლინება მეცხრე სახლიდან მშვილდოსანი ის არის სულ განათლებას უნდა იღებდეს. სულ უნდა სწავლობდეს. ეხლა თუ არის ლილიტი მშვილდოსანი, რომ მე შეიძლება ყავ ბევრი რამე ვიცი, მაგრამ არ მჯერა, იმიტომ რომ არასწორად არის, აი ჩემი მთავარი ღერძი არ მაქვს ნაპოვნი. მე რა მაინტერესებს ეს არ მაქვს ნაპოვნი, იმიტომ რომ ხუთოსნის კომპლექსი არის ეს, ხო, რომ მე ყველაფერს ერთნაირად ვხეჭავდი და ეს არ არის, ეს უკვე ლილიტური ენერგია. ეს ელენა მშვილდოსანი ის არის, რომ მე ხედავ, მე რა მჭირდება, მე რისი მიღება მინდა, განათლება იქნება, ცოდნა იქნება. ეხლა მეც მაგალითად სელენა მეცხრე სახლელი, მხოლოდ იმას სწავლობ, რაც მაინტერესებს. და არ ხარჯავ ენერგიას იმაზე, რაც ჩემი არ არის მაგალითად, ხო? და ჩემი არ არის რა, შეიძლება ყველაფერს ვეცნობოდე, მაგრამ ერთი მიმართულება არის. მშვილდოსანიც და მეცხრე სახლი ერთ მიმართულებაში ვარ და არ მივედმოვედები ყველაფერს. აი ესე რომ ვთქვათ, ხო? და ესენი არიან ახლა მშვილდოსანი უფრო ძლიერი ენერგია არის, ეს არის გურუ და თუ ეს სელენა არ არის ოპტიმისტურად, იმიტომ რომ აი სულიერი გაგებით ოპტიმიზმი რა არის, რომ მე ვიცი ყველაფერი ისედაც რაღაც სამყაროში რაღაცა კანონებით მიდის. ანუ ვიღაცას რომ რაღაცა უნდა ვასწავლო, მე ვიცი დროსა და სივრცეში ხარ მოვახვევ, თავს თუ მას არ უნდა, იმიტომ რომ ვიცი რომ სადღაც ის აუცილებლად მივა მანდ და დროს ვაძლევ. აი ეს დროის მიცემის თემა, ეს არის ელენა მშვილდოსნის თემა. და ეს დროის მიცემა არ არის სამყაროს კანონებში ბუნებრივად ერკვევიან. იციან, რომ ესე ძროებითი არის, სადღაც უფრო დიდი მასშტაბები არსებობს, ხო? გლობალური ხედვა, მასშტაბური აზროვნება არის ელენა მშვილდოსანი. ნუ მათ თუ ლილიტი არ არის მერე და ზოგჯერ არის ხოლმე ახლა ჩვენ პოლიტიკაში ყოლია ელენა მშვილდოსანი, სხვადასხვა ლილიტები თვლიან, რომ ლიზისიან და მის ახლა ხშირად არის, რომ შეიძლება სელენა საერთოდ გამორთული იყოს ადამიანის ცხოვრებაში, ხო? ესეც არის. ახლა როგორც ჰიტლერზე რო გითხარით, პუტინზე რო გითხარით, ახლა რთავენ საერთოდ სელენას და მხოლოდ ლილიტზეა. ამიტომ სელენა აპრიორი არ გვეუბნება, რომ ეს ადამიანი ნათელია. მაშინ არის სინათლე, მაგრამ ეს არის არჩევანი, ვზივარ ამ სინათლეზე თუ არ ვზივარ. ვაწარმოებ ამ სინათლეს თუ არა, მაგრამ იმას არის შეთს რომ მე ვაქრობ ამას. ის ჩვენში არის და გველოდება, როდის შევხედავთ, როდის დავინახავთ და როდის გადავერთვებით. ამისთვის წერ ამ ვიდეოს რომ გადავერთოთ ამ სელენას ენერგეტიკაზე, ხო? და ამ სელენათი ვეხმარებით ლილიტს დამუშავებაში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მაგალითად, ლილიტის ზონაში სელენა მშვილდოსანი ნებისმიერი ლილიტის ზონაში როგორ უნდა იყოს, რომ ყოველთვის ეცადოს მიიღოს მეტი ფართო ხედვა სულიერებაში გადავიდნენ. ახლა მეც ჩემი მეცხრე სახლით გულახდეთ რო გითხრათ, როგორც კი აი 90-იან წლებში რო იყო რაღაც დათრგუნულობა, რაღაც სიმძიმეები, მაგ პერიოდში სულიერ ინფორმაციებს ვკითხულობდი, აი წიგნებს, რელიგიაზე ვკითხულობდი, მაგალითად ფილოსოფიაზე ვკითხულობდი, პატარა ვიყავი ძალიან, მაგრამ მამშვიდებდა. აი რაღაც დიდზე ფიქრი, რაღაც აი ღრმა სულიერ პროცესებზე ფიქრი ეგრევე მამშვიდებს, აი ეგრევე აი ამ ლილიტური მძიმე ენერგიებისგან აი მაღლა ვყავარ და მშვიდდები მე. სელენა მშვილდოსანი კიდევ უფრო მეტად არის ესე. ხო, აი როგორც კი რაღაც მაღალზე, დიდებულზე, რაღაც სულიერზე ეკლესიაში მიდიან ზოგჯერ ეს რელიგიის გურუს ენერგეტიკა არის, ხო? აი მშვიდდებიან სხვანაირად. და როგორც კი იქ ჩაირთვება ეგო, მე ჩემი პირადი ეს ნარცისიზმის ზოგს ნარცისულობა აქვს, ზოგს აი ერთი პოლიტიკოსი იყო, არ მინდა ახლა თქვა, სელენა მშვილდოსანი ლილიტი მორიელით და ძალიან კარგად იყენებდა იდეოლოგიას, სწორ ხედვებს, აი მანიპულაციისთვის მორიელურად სადღაც, ხო? მანიპულაცია რა იყო? კარიერა, პოლიტიკა გამოიყენა იმისთვის, რომ ფინანსურად აი ეს დომინანტური გავლენები ქონოდა სხვებზე ისევ ფინანსების გამო. აი ეს არის ყველაზე დაბალი ვიბრაცია, როცა სელენას ლილიტივით ვიყენებთ. ამიტომ გაუბნებით, რომ ადამიანებს უნდა შევხედოთ ენერგეტიკულად, ვინ ზის სუფთა სელენაზე, თუ აქ ლილიტურად იყენებს სელენას, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მაღალ ვიბრაციაში ეს არის, რომ აი ამ ლილიტურ ნეგატიურ ვიბრაციებს გარშემო რაც ხდება სიტყვაზე, ხო? როგორც კი სელენაში ავდივართ მშვილდოსნის ზონაში, ხო? იქ უკვე კანონზომიერებას ხედავთ ამისი და სულიერი პროცესები სხვანაირად მიდის მე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამათთვის სწავლა, განათლება,
ფილოსოფიური განხრა, აი უბრალოდ რომ წაიკითხონ ხოლმე სულიერი ინფორმაცია, სულიერი ლიტერატურა მაგალითად, გაეცნონ იქ სიმბოლიზმი არის მშვილდოსანი ზოგადად, ეს ტარო იქნება, ასტროლოგია იქნება მაგალითად, იქ ფილოსოფიაც თუნდაც იქნება, ხო აი მაღალი აზროვნების სფეროში შესვლა, ეს მათთვის გააძლიერებს მათ ცელენს, ოღონდ მარტო მე დავიტენო კი არა, უნდა გავავრცელო კიდეც. ატარა ეხლა მე ვკითხულობ, ეს არ არის აპრიორი, რომ ანუ და სარგებელიანები ვიყოთ სამყაროსთვის, ეს არის ელენას თავარი ვიბრაცია, ხო? და გავცეთ ენერგია. იმედია გავეცი გარკვეულწილად ხა მაგ ბევრი ვიდეოები სადაც ყველა ელენაზე საუბრობ, უბრალოდ აქ არის ვიბრაციაზე ლაპარაკი, სად უნდა გამოვავლინოთ, ამ ენერგეტიკაში შევიდეთ, თუ ჩვენ არ ვაწარმოებთ ამ ენერგიას, მერე გადავდივართ ნეგატიურ ველში, ხო? როდესაც საუბრობთ თხისრგაზე, თხისრგას ელენა ყველაზე თითქოს რთული დასანახი არის. და ყავს თაობა ხშირად მოდიან სელენამ ვერძი, ისა თხისრგა, ლილიტი ვერძით. და აი მათ შორის ყველაზე ძლიერი შინაგანი კონფლიქტი არის. რატომ? იმიტომ რომ ვერძი არის აბსოლუტურად იმპულსური ენერგია, სიცოცხლე, ბავშვობა, მოძრაობა და თხისრგა არის სიმშვიდე, დროის აღქმა, ლოდინი. ეს არის როგორი სიმყარე შინაგანი, იცით? და ხშირად ამ ლილიტ სელენაზე ჯდებიან და ლილიტი პოლარობაში გადადის მერე. იმიტომ რომ სელესა ვერძული ცანცარი თხისრგისთვის ეს ძალიან გამოკვეთილად განსხვავებული ენერგეტიკა არის, საერთოდ არა აქვს, ხო, კავშირში, ვთქვათ. და უჭირთ ხოლმე ამ ენერგიასთან კონტაქტი. ამ დროს რა არის ახლა თხისრგა? როდესაც ყველაფერი ინგრევა, როდესაც ყველა ირყევა, აი სელენას სიმშვიდე თხისრგული, აი ეს ლოდინის უნარი გადააგორონ მშვიდად რაღაცეები, ეს არის ქარიშხალი, წვიმა, სეტყვა და კლდერო დგას. აი თვითონ თუ არის ეს ადამიანის ხვებისთვის საყრდენი, თუ არის სხვებისთვის ამ სიმშვიდის მომტანი, აი მაშინ ძლიერდება ეს ელენა. აქვს კარიერა, რომელიც ხელმძღვანელობს სხვებზე აიღოს პასუხისგებლობა, სხვები გაქაჩოს, მოდი ესე ვთქვათ, ხო, ეს ხელმძღვანელის ან პრაქტიკულობის ენერგია არის, როდესაც მე ვფლობ ინსტრუმენტებს, რომელიც ხალხს დაეხმარება, მათი სულიერება, მათი ეს რაღაცა ფსიქოლოგიურად არის პრაქტიკულ მაგალითში ჩაუსვა. ვაკეთებინო რაღაც პრაქტიკები, ან ვამუშაო კონკრეტულ ჩემით აწყობილ სისტემაში, იმიტომ რომ სისტემებს მართავს თხისრგა, ლილიტის თხისრგა თუ პირიქით ებრძვის სისტემებს, ოღონდ თვითონ რომ მიუშვა იქ კიდევ უარესად დაანგრევს იქაურობას, ან ვერ აწყავს. აი სელენა თხისრგა აშენებს თავის სისტემას. ხშირად არიან ესეთი ადამიანები, აი თავისი ფირმა აქვს, ან თავისი სტრუქტურა აქვს, ან ხელმძღვანელი არის, რომელიც იდეალურად აწყობს სტრუქტურას. არის ადამიანი, რომელსაც დაეყრდნობი. და თუ ესეთი ადამიანი სხვას ახლა არის ხოლმე ხშირად სელენა თხისრგა, ლილიტი კირჩხიბი. და ქალებში ხშირად ამინახავს ჩვეულებრივი კაპარჩხანა, სიმშვიდე კი არა, ემოციური ისტერიკა არის და თავის თავს ვერ ეყრდნობა საერთოდ, ეს არის უკვე ლილიტის ადამიანი და არ გადასულა სელენაზე, ხო? მათ შეიძლება ინტელექტი არ ყოფნიდეს ადამიანს, წარმომავლობა არ ყოფნიდეს სიტყვაზე, ან გარემო არ კონდეს ისეთი, რომ ეს ან უკვებავდეს ლილიტს, ხო, გარემო სიტყვაზე, ხო, რომ არ მისცეს საშუალება მყარი ყოფილიყო თავის თავში, ეს არის თაროზე შემოდებული სელენა, რომელსაც ვერ ვიყენებთ. ან მეორე სელენა თხისრგა, რომელიც მარტოა, ასკეტურობა თხისრგა არის ჩვენთან, მყარად არის და კირჩხიბულ ოჯახთან ან ემოციებთან ვეღარ ახერხებს ინტეგრაციას, ეს უკვე ენერგეტიკულ დონეზე რო გითხრათ, ხო? ემოციებთან მაგალითად შეიძლება ასეთ კომბინაციას გაუჭირდეს ემოციების გამოხატვა, იმიტომ რომ თვითონ ისე თხისრგა არის გაყინული ენერგია. ამ გაყინულობაში ისინი აი ზუსტად იმ სიმშვიდეს იძლევიან, რომელიც კრიზისულ მომენტში სხვებს ჭირდებათ. იღებენ პასუხისგებლობებს ოჯახზე, გარემოზე, სამსახურზე, მაგალითად, აი შინაგანი სიმშვიდე და სიმყარე ყველგან მოყვებათ. და მე აქ პოლარობაში გადის კირჩხიბი, მაგალითად, რომელიც ემოციებზე არის, ხო, პასუხისგებელი, რომელიც შინაგან ზრუნვაზე არის, სითბოზე არის პასუხისგებელი და სელენა აქ იჭერს იმას, რომ ვაიმე ჩემთვის საშიშია ზრუნვა, საშიშია ემოციების გამოხატვა, მაშინ ჩემი სიმყარე ჩამოიშლება.
აი ეს არის ზუსტად ხო ეს ელენა ლილიტის ღერძზე რო აბაგოთ ან იმ ცანცარა ვერძ ბავშვს თუ მივიღებ რომელიც დაუფიქრებელია, რომელიც იმპულსური არის, რომელიც ეგოცენტრიკი არის და თხისქისთვის ეს მიუღებელი ენერგია არის, ხო? და იკეტებიან ამ სელენას ენერგეტიკაში და გახლე ჩახდება პიროვნული. იქით აითხოვს ჩემში რაღაცას და აქეთ არ უშვებს. და ამ დროს ამის ინტეგრაცია არის საჭირო. სადღაც ამოძრავდეს სელენა თხის გავერძულად მაგალითად, სადღაც შემოუშვათ ცოტა ბავშვური იმპულსით, ხო, არ არის საჭირო ყველგან ასაკოვანი დროში გაწელილი ბრძენი იყოს, გაყინული იყოს. ხანდახან ცეცხლიც პატარაზე ანთოს ხოლმე საკუთარ თავში, ხო? იქ იქნება მოძრაობა, ღიმილი, ბავშვურობა, ის ქმუტვა, ვერც რო უყვარს მაგალითად, ხო? ცოტა ცეცხლი უნდა შემოუშვას, ცოტა წყალი უნდა შემოუშვას სელენა თხის რქამ ლილიტი კირჩხიბით, ხო? და წყალი რა არის, ხებზე იზრუნოს, ცოტა თბილი გახდეს ხებთან და არა ის, რომ ვაიმე, ყველგან თავდაცვაში ვარ, ყველაფრის მეშინია, არ გამეკაროთ, შენ ემოციას მე ვერ გადავამუშავებ, იმიტომ რომ ჩემიც ვერ გადავამუშავე, იმიტომ რომ ამაში ვარ გაყინული სადღაც, ხო? და მე ვარდებით მეორე პოლარობაში. აი ეს არის მნიშვნელოვანი. სელენა თხისკის შემთხვევაში აუცილებელია მათთვის კონდეთ თავიანთი სტრუქტურა, სიმყარე და პროფესიაში უნდა წავიდეს სელენა თხისკა. ისეთ პროფესიებში, სადაც პასუხისგებლობას აიღებს საკუთარ თავზე, იქ სხვა სელენა თხისკა ლიტიკირჩხის ქალწულებით ყავს ბევრი და აქ რა არის იცით რომ მოთხოვნილება აქვს რომ მე მყარად ვიყო, ოღონდ ქალწულის სუშიშები აქვს სამსახურთან დაკავშირებით. აი ურესურსობის შიში არის აქ და აი სხვებზე დამოკიდებულების შიში და ზოგჯერ აი ეს შიში იმდენად ძლიერი არის, სამსახურს ვერ იწყობენ. და ან სამსახური აქვს სულ ყოველწლოვანზე რომ თვითონ დარბიან დასვენება არ იციან, მოდუნება არ იციან, თუ შიში აქვს რომ აი მე ხა თუ არ ვიმუშავებ, მე დავიქცევი. და აი ეს შიში აკარგვინებთ სელენას. ამ დროს სტრუქტურულად წყნარად უნდა შექმნას რაღაც ისეთი სისტემა თვითონ, რომელიც ყოველწლოვანზე თვითონ კი არ ირბენს. სადღაც ბოსი იქნება, სადღაც თავის ხელმძღვანელობაში იქნება, ხო? აი, რომელიც ამ წვრილმანებზე სხვები დარბიან მე. ესე რომ ვთქვათ, ხო? აი ეს თაობაც ხშირად ხდება ხოლმე, აი კიდევ უფრო ჩაგიშალოთ, როგორ არის ხოლმე ეს სელენა ლილიტის ინტეგრაცია, ხო? ყველასთან სხვადასხვანაირად არის. ნახეთ, აი სელენა თხისკა ლილიტი ვერძით, ეს არის გაშეშებული ენერგია, რომელიც უცებ შეიძლება აფეთქდეს, ან შიში კონდეს ყველაფრის მოძრაობის ორი უკიდურესობა გვაქვს, ხო? მოქმედების შიში, იმიტომ რომ მე გაყინული უნდა ვიყო სულ. ემოციების შიში კირჩხიბის შემთხვევაში იმიტომ რომ ჩემთვის ეს მე გაყინული უნდა ვიყო სულ და ემოციების მეშინია. ქალწულის კუთხით ეს არის რომ მე მაგალითად მეშინია ურესურსობის სამსახურში ან პრაქტიკული კუთხით მე არ შემიძლია სისტემა მაგალითად ჭანჭიკი ვიყო სისტემის ან სულ მინდა რომ ჭანჭიკი ვიყო სისტემის და მე თხისკა სადღაც უკმაყოფილო არის ამით და როგორ შეიძლება გამოვიდეს სამსახურებზე ბრაზდებოდე სულ ვიბრძოდე თანამშრომლებს ან ხელმძღვანელებს მაგალითად და მარტო რჩები სადღაც, ხო ეს ყველაზე დესტრუქციული კუთხით, ხო, როცა გაგება არ ხდება ამ ენერგიების, ამიტომ ყველასთან სხვა დოზით ვლინდება. აი სისტემა რო აგიხსნათ, როგორ მუშაობს. როცა არის სელენა მაგალითად მერწყული ზოდიაქოში, მერწყული არის თავისუფლება, ჰუმანიზმი. აი სელენა მერწყული ყველაზე კარგად არიან, როცა მეგობრები ყავთ, თანამოაზრეები ყავთ. ეს არ არის სელენა მერწყული, არის ხა ოჯახი და შვილები და კირჩხიბი ჩაჯდომა პირად უსაფრთხოებაში, პირიქით ეს არის მოძრაობა. თავისუფლება და მნიშვნელოვანი არის, ხო მე ვისაც სელენა მერწყულებს თუ იქ ლეიტი მე-11 სახლში არ აყავს ან რაღაცა ურანი სატურნის შეერთება სიტყვაზე ან რაღაცა ეგეთი. ძალიან კარგად გამოსდით, იყვნენ თავისუფლები, იყვნენ სიმსუბუქე კონდეთ, მეგობრებში ტრიალებდნენ, სოციუმში ტრიალებდნენ, ესეთი ადამიანები სულ უნდა იყვნენ ხალხში. სხვათაშორის იუნგი იყო სელენა მერწყული და აი ეს მისი თავისუფლებისგან ჰუმანისტური ფსიქოლოგიის ფუძემდებელი არის, ხო? ეს ჰუმანისტური ფსიქოთერაპია და ფსიქოლოგია რა არის? მერწყულის ენერგეტიკა არის პირველ სახლში ყავდა თან და სატურნთან შეერთებაში იუნგს. და სატურნი რა სტრუქტურა შექმნა ჰუმანისტური ფსიქოთერაპიის. და ლილიტი მშვილდოსანი არქეტიპებში გადაიყვანა, არქეტიპული აზროვნება მშვილდოსნის თემა. ეს არის უფრო მაღალი გამოვლინება, გლობალურ გაფართოებაში გაიტანა ეს ჰუმანისტური ფსიქოთერაპია. ეს არის ყველაზე მაღალი გამოვლინება, რო ვიძახით, ახლა სელენა თან სატურნთან შეერთებაში აქ უკვე თხის რქული ენერგეტიკა გამოვიდა, სტრუქტურა შექმნა ჰუმანისტური ფსიქოთერაპიის ფუძემდებელია ფაქტიურად და ეს არის მაღალი ვიბრაცია.
თვითონ არიან ძალიან თავისუფლების მოყვარეები, ძალიან კარგი მეგობრები, ძალიან მსუბუქები. მე იმდენად კარგად ვარ ხოლმე სელენა მერწყულებთან ენერგეტიკულად, აი ძალიან გვერდში გიდგანან და ძალიან ჰუმანურები, კეთილები და საკაცობრიო ღირებულებებში არიან. აი სულ არის მათთვის პროგრესი, განვითარება და ყველგან უნდა შეიტანონ ეს პროგრესული აზროვნება. აი შენ თუ ხარ რაღაცა ძველ ინტროექტებში, სელენა მერწყული მოვა უცებ და მოდი რა გათავისუფლდი რა. აი შემოიტანს შენში თავისუფლების ენერგეტიკას. და ნიშნულოვანი არის ამათვის ახლა მყავს თაობა სელენა მერწყული ლიტი კირჩხიბის. და ძალიან უჭირთ ოჯახური, აი ჩაჯდომები, დედობა, მამობა, ემოციების გამოხატვაც, იმიტომ რომ მერწყული არის თავისუფალი, აბსოლუტურად ყველაფრისგან თავისუფალი და ხშირად ზიან ამ სელენას ენერგიაზე და ლილიტი ასევე არის დაჩრდილული. სადღაც, ხო? და ბალანსი არის დასაცავი. თან ვიყო თავისუფალი, თან ემოციების გამოხატვა ვიცოდე, თან მეგობრებთან სულ ის კი არ ვიყო, რომ აი მე შენ გაგიტან. ჩემ ემოციებსაც მივაქცევ ყურადღება. ვიპოვო ის ხალხი, რომელიც ემოციურად მიმიღებს მე, ჩემ ემოციებს გახსნის, ხო? არ ვიყო ყველას ემოციების გამტარი. ან პირიქით დააბლოკო სხვისი ემოციები, ხო? აი ეს არის ინტეგრაცია ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ ყველაზე კარგი არის თანამედროვე ტექნოლოგიებთან კონდეთ ურთიერთობა, პროგრესულ სამყაროსთან კონდეთ ურთიერთობა, იმიტომ რომ ეს არის მერწყული. ესენი მომავალში ცხოვრობენ სადღაც, ხო? და მნიშვნელოვანი არის შემოიტანონ აი ეს მაღალი ღირებულებები, ჰუმანისტური, საკაცობრიო დონის, ან სოციუმთან ურთიერთობაში, ხო, სოციუმთან უნდა იყვნენ. ანუ ვერძი თუ მარტო არის თავის თავთან, ყურო თუ თავის კომფორტთან არის, ეხლა თან მოკლე სკილებს გთავაზობთ. ყუპები თუ უახლოეს გარემოცვის ინფორმაციასთან არის კონტაქტში, კირჩხიბი თუ გრძნობებთან არის გაზიარებაში კონტაქტში, ლომი თუ გულთან და სიყვარულთან და თცულოვნებასთან, ქალწული დეტალებზე ორიენტირება და მსახურება, სასწორი ეს არის შინაგანი ჰარმონია, როცა მე ყველგან ვავრცელებ ამ ჩემ შინაგან ჰარმონიას და პარტნიორობაში შევდივარ, აი საზოგადოებასთან ინტეგრაციაში ვარ, მორიელი კრიზისებში ვეხმარები ადამიანებს, ჯილდოსანი ფართო სურათს უხსნი ადამიანებს ცნობიერების და თხის რქა სიმყარე, ჩემს ძლიერ სიმყარეში სხვებსაც ვაძლევ პრაქტიკულ, როგორ მიაღწიონ მიზნებს, ამის უნარს და შესაძლებლობებს, გრძელვადიანი მოთმინებით სატურნის ელენაც იგივე არის, აი მერწყული არის მე თავისუფლებაში, სოციუმში ვავლენ აი იმ ჰუმანიზმს, იმ საკაცობრიო ღირებულებებს, რომელიც ეს არ ყოფს ეს ადამიანი იქ ვიღაცა არის. ესეთი არა, ყველა ადამიანური გაგება არის ის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ყველანი ერთნი ვართ, ერთ ნავში ვზივართ, ერთი დედამიწის შვილები ვართ. ეს არის ელენა მერწყულის პრინციპი. და თავისუფლებას აძლევს ყველას და ყველაფერს ეს ადამიანი და შინაგანათაც თავისუფლებას ატარებს. ოღონდ ეს სწორი თავისუფლება არის და არა ანარქიზმი, ხო, სადღაც. აი ქრონოლოგიურად რო გითხრათ, თუ ამაზე არ ზის, მაგალითად ელენა მერწყული, ხო, ეს უკვე ენერგეტიკულად ასუსტებს მას. ვერ ხალხთან უყვარს ურთიერთობა, ადამიანები უყვართ ზოგადად, ჰუმანურები არიან, ხო, ძალიან და თავისუფლება უყვართ. და სხვა ადამიანებსაც აი ეს ამონაშვილი რო არის, ხო იცით, ჩვენი ეს ბავშვთა ფსიქოლოგიის იუპიტერი კერჩხიბი ყავს და ბავშვთა ფსიქოლოგიაში წავიდოდა, რა თქმა უნდა. თავარი მისი იდეა არის ჰუმანისტური ფსიქოლოგია. ელენა მერწყული არის. აი ბავშვებთან თავისუფლები იყავით, ან იმხელა პროგრესული ნოვატორი ტიპი არის 90 წლის კაცი, რომ ბევრი არ არის ეგეთი, ხო, ახალგაზრდა. ანუ აი ამ ჰუმანიზმს იძლევა მერწყული, აქვთ მათში, შიგნით აქვთ ეს და სელენათებსები, აი ეს სხვადასხვა ცოტა ისეთი სელენა არის, მოითხოვს შინაგან სიმშვიდეს, მოითხოვს განმარტოებისკენ სწრაფვას, ეს ადამიანები ამ ადამიანების სელენა ვლინდება, როდესაც ფარულად ეხმარებიან სხვებს,
ფარული დახმარება შეიძლება უბრალოდ გაჩუმათ ვარ და მიყვება ადამიანი თავის ისტორიებს და მე უბრალოდ უსმენ და ვატარებ მათ, ხო? ჩემში ვატარებ მათ ენერგია. ეს არ არის ეგო ამბიციის სელენა, რომ აი მე გამოვხატო თავი. პირიქით, რაც უფრო ჭრილში იქნება, რაც უფრო სიმშვიდეში იქნება, მით უფრო ძლიერი არის მისი სელენა. რაც უფრო სხვების მიმართ გულმოწყალეობას ავლენს, იქ არის უფრო დაცული და მის მიმართაც არის გულმოწყალეობა. ოღონდ მანდ არის ჭრილები, რა თქმა უნდა, მე ლილიტი, მაგალითად ლილიტი ლომში ყავს პუტინს, დაღმავალთან და პლუტონთან ერთად და სელენა თევზები. აი ის რო ჭრილშია სულ და სადღაც იპარება, ეს მისი სელენა არის, ჩუმჩუმად ბევრი რაღაცა გამოვიდა, ვერამე ვერ გაიგო. ეს პირველი დონე არის ლილიტის სელენას გამოვლენის. და ლომში გადასდიოდა რა? სპექტაკლებს დგამს. ფაქტობრივად ფეიკი არის თავიდან ბოლომდე მისი სახელმწიფო, ესე რომ ვთქვათ, ხო? იმიტომ რომ ამ სპექტაკლების თამაში, ამ ეგო თამაშებში მისთვის ეს ახალი ენერგია არის. ლომი კარმულად, ნეგატიურად აქვს მხოლოდ გამოვლენილი და მან არ იცის აი ეს შინაგანი, თქვათ, სელენას ვიბრაცია სწორად ლომში როგორ გადაიყვანოს, ხო? რომ მე მიყვარს სამყარო, მაგრამ სხვების ინდივიდუალიზმსაც ვხედავ და ჩემს ინდივიდუალიზმსაც ვხედავ. სელენა თევზების პოზიტივი ის არის, რომ ჩემს სამყაროში მე მთელ კოლექტივთან მაქვს ურთიერთობა, მთლიანად შევდივარ ენერგეტიკულ, ემოციურ ველში სხვებთან და ასევე ჩემს შინაგან ველში შევდივარ, მე თვითონ სახლიც იგივე არის, ხო, მსგავსი არის. სამყაროს ენა ესმით, სულიერი ვიბრაციების ენა ესმით, მაგრამ მან შეიძლება იქ უკვე ლილიტი გვაჩვენებს, სად დაიკარგა ეს, ან სად გადავდივარ ის ლილიტში, რომ ვერ ხვდები. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სელენა თევზებისთვის მედიტაციური პრაქტიკები, სულიერი პრაქტიკები, ფსიქოლოგიური პრაქტიკები, ეს არის სელენას გაძლიერება. ეკლესიასთან კონტაქტი აუცილებელი არის მათთვის, რელიგიასთან, ლოცვასთან კონტაქტი, ეს იგივე, ნუ ესეთ სულიერ ვიბრაციებთან კონტაქტი არის, რაც მათ აძლიერებს. შეიძლება ახლა სელენა ტყუპებში მყავდეს, მაგრამ მე-12 სახლში. და საინფორმაციო ველი ჩავრთო უკვე სულიერ სამყაროებთან. მე ფარული ნიშნებით მიგზავნდნენ ინფორმაციას. აი მედიტაციურად ჩვდები და ეგრევე ირთვება გაცნობიერებები მენტალურ დონეზე, ხო? ან გაფილტრვა მენტალურ დონეზე რაღაც ნეგატივების, ხო, სიტყვას. აი ეს ამიტომ არის სელენას სახლი მნიშვნელოვანი და ნიშანი. სახლში ხედავთ იქ რა ენერგეტიკას ვატარებ. და სელენა თევზი თუ ცდილობს იქ რო ძალიან ესეთი სხვა შეიძლება ბევრი მსახიობი არის სელენა თევზი ლიტი მორიელით, ახლა გამახსენდა თორში რო არის ლოკი ისიც მაგ ღერძზე არის. ემოციებს ავლენენ ძალიან კარგად, აი ამ შინაგან გრძნობებს ავლენენ ძალიან კარგად, ისიც ახლა უნგრეთის პრემიერიც სელენა თევზი არის, ოღონდ მას შეერთებები აქვს სელენას და ლიტი მორიელში ყავს და ეს არის იმედგაცრუება, რატო არ არის ყველა სულიერი, რატო არ არის ყველა კეთილი, სიტყვაზე ესეთ უბრალოდ რატო არ გრძნობენ, იმედგაცრუება არის, ხა ლომიც იგივე არის, ხო, რომ ეს სიყვარული, მე ვიცი რა არის უმაღლესი სიყვარული და ვიღაცამ ეს არ მომცა და გაუბრაზდი და ვანგრევ მე ყველაფერს, ხო? აი სისტემურად რა გეხსნათ. და აი ეს ემოციების გამოხატვა ძალიან კარგად შეუძლიათ და სხვების ემოციების კონტეინერებად შეუძლიათ სელენა თევზებს, რაც ლიტის შემთხვევაში პირიქით არის. აი ზუსტად მან და შინაგან სულიერ ენერგეტიკასთან წვდომა უჭირთ ძალიან და ან ეგრევე მსხვერპლის და სევდის როლში გადადიან, რა ის სიყვარული არ მქონდა, ისეც ეგ არის, ხო, დაგრაუნდების შიში არის, მიწასთან კონტაქტის შიში არის, სადღაც ლილიტი თევზები. და სელენა ამ შემთხვევაში პირიქით, რომ მე ვიცი სამყაროს აი სულიერ სამყაროს ვიბრაცია რა არის. კარმულ ასტროლოგიაში ეს ადამიანი ეხმარებოდა სამყაროს უხილავად, ფარულად, სხვა აი ენერგეტიკული გამტარი იყო რაღაცის და ეხლაც აქვს ეს, რომ აი უბრალოდ თავისი ენერგიით შენ მასთან გვერდში რო ხარ, აი რაღაცნაირად გინდება შენ ტრამები დაამუშაო, ისე რომ ვერც ხვდები. ახლა მე ვყავს ბევრი სელენა თევზი გარშემო, უბრალოდ დაგიჯდებიან, აი უბრალოდ გიზიან და გინდება გაიხსნა, გინდება რაღაც ჭრილობები გახსნა. ესენი არიან მკურნალები, სულიერი მკურნალები, აი საერთოდ რომ არც ფიქრობენ, დეფოლტად არის. და აი მანდ რომ მკურნალობას ვიწყებ მე სელენას კუთხით, ხო?
აი იქ საკუთარ თავთანაც უნდა მიმართონ ეს, რომ მეც რაც მაქვს აქ შინაგანად, ისიც განკურნო სადღაც ხის ტკივილების, თუ ლიტილომი არის, მისი გულის სევდა და ტკივილი უნდა განკურნოს სელენა თევზურად მაგალითად. თუ არის სხვა კომბინაცია, ვიღოთ ყუპები ლილიტი და სელენა თევზი სიტყვაზე ვამბობ, ეს შეიძლება იყოს, რომ მე მენტალური პრობლემები სულიერ პრაქტიკებით უნდა განკურნო, ან რელიგიური პრაქტიკებით უნდა განკურნო, ხო? აი, ან სხვების ზედაპირულ სისულელებში არ უნდა გავიჭედო სიტყვაზე, ხო, ჩემი სელენაცი, ხო, ესეც შეიძლება იყოს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის პირდაპირ პრაქტიკულად ვაკეთოთ რაღაცეები, რაც ჩვენს სელენას ემსახურება და როგორც წესი სელენასთან დაბრუნება სადესაც ის პერიოდის შემდეგ გვიწევს ხოლმე, სადესაც ეს არის სატურნის პერიოდი, როდესაც მე შინაგანად სადღაც ძალიან დამანგრია პერიოდმა, სადღაც დავკარგე, აი სადესაც ის პერიოდი არის, როცა გვახვედრებს, რომ დავკარგეთ სელენა და ამას უნდა დაუბრუნდეთ უკვე ჯანსაღად. და აი ესეთი პერიოდები არის ცხოვრებაში, როცა სამყარო გვაგრძნობინებს ენით გველაპარაკებას, სამყაროსეული ენით, როცა გვაგრძნობინებს, რომ ჩვენ სელენას უნდა ჩავრთოთ. და ნუ მე პირადად, როცა ჩემთან მოდიან კონსულტაციაზე, უფრო ამაში ვეხმარები, განა ლილიტის აღმოჩენაში, სელენას დაბრუნებაში. რა არის სელენას ენერგეტიკა, როგორ ფსიქოთერაპიულად შევდივართ, ხო, ამ სელენას ენერგიაში და მანდ არის ბევრი წარმოსახვეთი თერაპიები, ფსიქოდრამას ეძახიან და მე ჩემი პურად ფსიქოდრამა დავარქვი, როდესაც გავათამაშებთ ამ სელენა ლილი წარმოსახვეში მაგალითად და ძალიან ბევრი პრაქტიკები მაქვს ხოლმე, რომელსაც ვიყენებ, რომ უფრო ადვილად შევიდეს ადამიანი ამ ენერგეტიკულ ველში. და მოკლედ ეს მინდოდა მეგობრებო მომეყოლა თქვენთვის უკვე მთელი 50 წუთი არის გავიდა თურმე ამასობაში. იმედია სასიამოვნო იყო თქვენთვის ამ ვიდეოს მოსმენა, იმედია საინტერესო იყო. სხვა შორის მე ძალიან ჩქარა ვლაპარაკობ ზოგადად, თუ დავიქოქებ ვერჩერდები, მაგრამ სპეციალურად ვიდეოებში შედარებით ნელა ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ბევრი ვერ ეწევა მენტალურად რომ გაატარონ თავის თავში ეს ინფორმაცია. და სპეციალურად ცოტა ისე ვცდილობ ხოლმე ბევრი კუთხით ჩავრთო, იმიტომ რომ ცოტა რთული ინფორმაციები არის. მე 15 წელი ვაგროვებდი ამ ინფორმაციას და ეხლა ესე უცებ რომ გაიგონ ესე ხო არ არის ესე მარტივად და ამიტომ შედარებით უფრო ღეჭავ ხოლმე, შეიძლება ვიღაცისთვის ეს ცოტა მოსაბეზრებელი იყოს, ან არის საინტერესო იყოს, არ ვიცი ყოველ შემთხვევაში მე ვითვალისწინებ ყველას გარშემო, ვინც შეიძლება რომ რაღაცნაირად ინტერესდებოდეს და გაზრებაში შემოდიოდეს ეს ინფორმაციები. დროებით მეგობრებო, შემდეგაც მაქვს კარგი საინტერესო ვიდეოები თქვენთვის გამზადებული, ნენელა ჩავწერ, მოვახერხებ და გაგიზიარებთ ხოლმე და მადლობა.